აგვისტოს ომის მე-11 წლის თავთან დაკავშირებით გამართული ღონისძიებები დღის ბოლოს სანთლების აქციით დასრულდა. აგვისტოს ომში დაღუპულთა მემორიალთან ადგილობრივი მოსახლეობა, სასულიერო პირები და ხელისუფლების წარმომადგენლები შეიკრიბნენ. მათ გვირგვინებით შეამკეს მემორიალი და წუთიერი დუმილით პატივი მიაგეს დაღუპული მებრძოლების ხსოვნას. გორში სანთლების სიმბოლური აქცია ყოველწლიურად 8 აგვისტოს იმართება. ყოველთვის 8 აგვისტოს მოვდივარ ჩვენ აქ და პატივს მივაგებთ იმ დაღუპულ გმირებს. Problemas თავი შეესწირეს საქართველოს ერთიანობისათვის და საქართველოს დამოუკიდებლობისათვის. ამიტომ აი დღესაც აქ შევიკრიბეთ და აი ამ სამთლების ფონზე ხედავთ რომ მოსახლეობა აი ამ დაღუპული გმირების წინაშე ქეციხრიან და პატივი მიაგეს გვირგვინებით შეემკვა ის მათი კედელი, სადაც მათი წარწერებია გაკეთებული. რუსეთის ოკუპაცია 2008 წელს არ დაწყებულა, 90-იან წლებიდან მოდიოდა, ну ერთ-ერთი ფართო მასშტაბიანი ოკუპაციის მომენტი იყო 2008 წელს, როცა ის დიდი ნაწილი ჩვენი ქვეყნისა, რომელიც 20% შეადგენს, დაკარგა საქართველო რუსეთის ამ ოკუპაციის შედეგად.